საპატრიარქოს საბჭოსა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლების დღევანდელი ერთობლივი სხდომა უშედეგოდ დასრულდა. ბაგრატის ტაძრის სარესტავრაციო სამუშაოებთან დაკავშირებით მხარეებმა პოზიცია საბოლოოდ ვერ შეაჯერეს. საპატრიარქო კვლავ ტაძრის დასავლეთ მკლავში დამონტაჟებული ლითონის კონსტრუქციების დაშლას ითხოვს. ამავე დროს, როგორც საპატრიარქოს დღევანდელი განცხადებაში ანათქვამი, გადაწყვეტილება არ გულისხმობს სამუშაოების შეწყვეტას ეკლესიის დანარჩენ ნაწილში. ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია და საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია მატრიცაში საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელი მიტროპოლიტი დავითი და საბჭოს წევრი მამა ბესარიონი, მოგესალმებით, ოტონებო, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ნიკა რურვამ, კულტურის მინისტრმა დღეს განაცხადა, რომ მთელი ის ამბავი, რაც ბაგრატის ტაძართან არის დაკავშირებული, გამოწვეულია იმით, რომ საპატრიარქო არის დეზინფორმირებული. მოხდა თუ არა დღევანდელ შეხვედრაზე თქვენ ინფორმაციის წარდგენა და შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ახლა ინფორმირებულები ხარ და არა დეზინფორმირებულები? ყოველ შემთხვევაში დღევანდელ შეხვედრაზე შეიძლება ითქვას, რომ ორ მხარეს შორის შედგა საქმიანი საუბარი. ჩვენ, რა თქმა უნდა, პროექტი, რომლითაც კეთდებოდა დასავლეთის კლავის ნაწილი, დღეს ვნახეთ პირველად, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა შეიძლება ითქვას, რომ იყო შედეგიანი იმ აზრით, რომ ჩვენ შევთანხმდით, როგორც პატრიარქის ივნისის, 16 ივნისის ბრძანებაში არის ნათქვამი, დასავლეთის კლავის რესტავრაცია შეჩერდება დროებით, სანამ კულტურის სამინისტროს კომისია და საპატრიარქოს საბჭოს წევრები არ შეთანხმდებიან საბოლოო ვარიანტზე, ვერსიაზე. რა ხდება დასავლეთ კლავში? რამ გამოიწვია საპატრიარქოს არმოწონება, ესე თქვა? თავარი მიზეზი, როდესაც საპატრიარქოს საბჭოს წევრები, კომისია, კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ჩავედით ბაგრატის ტაძრის მშენებლობის დასათვალიერებლად, ჩვენთვის უცნობი ახალი სახის ფორმის ელემენტები დაგვხვდა დასავლეთ მკლავში. საუბარია უცნობი ლიფტზე, მაგალითად? ლიფტი იქ ჯერ არ არის, მაგრამ იქ იყო უკვე ტრადიციული რესტავრაციისათვის მიუღებელი ახალი ლითონის დიდი ზომის კონსტრუქციები, რომელიც უკვე არის დამონტაჟებული. ლიფტზე გვითხრეს, რომ შეიძლება გაკეთდეს ან შეიძლება არ გაკეთდეს, მაგრამ ამის მიუხედავად საბჭოს წევრებისათვის მიუღებელი იყო დასავლეთის მკლავის ლითონის კონსტრუქციებით გამაგრება და გადაწყვეტა საკითხის. ამდენად, ეს, როდესაც ჩვენ ადგილზე ნახეთ, იქვე დავაფიქსირეთ და დღევანდელ შეხვედრაზე მე ვფიქრობ, რომ იყო ისეთი კონსტრუქციული შეთავაზება საპატრიარქოს მხრიდან. ორივე მხარემ ვითხოვეთ დრო, როდესაც ცალ-ცალკე დამუშავდება ეს შეთავაზებული წინადადება, ვერსია. ამის შემდეგ მოხდება რამდენჯერმე კიდევ შეხვედრა, შეჯერება აზრთა სხვადასხვაობის, ვთქვათ, მინიმუმამდე დაყვანა და ამის შემდეგ შეიძლება უკვე საერთო კომისიის, ორმხრივი კომისიის დადგენილების შეთანხმების შემდეგ სამუშაოების გაგრძელება დასავლეთის კლავის აღნიშნულ მონაკვეთზე. რა მაინტერესებს, აკონტროლებს თუ არა კომისია სამუშაოს მიმდინარეობებს მუდმივად? იმიტომ რომ მე, როგორც მივხვდი, ყოველ შემთხვევაში ესე ჩთავიშლება შეიქმნა. მხოლოდ იმ განცხადებას, რომ იუნესკომ შესაძლოა ამოიღოს ტაძარი კონკრეტული სიიდან, მოყვა შემდეგ საპატრიარქოს ქმედებები. თუმცა დასავლეთ ფრთის რეკონსტრუქცია რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ხა გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებულა. ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. რატომ აქამდე სად იყო საპატრიარქო? პირდაპირ ესე. ჩვენთან ერთად ეხლა არის დეკანოზი მამა ბესარიონი, გუშინ ზუსტად ინტერვიუ ჩაიწერა თქვენმა ტელევიზიამ და მამოიქამბოს, რომ პროექტი, რომლითაც კეთდებოდა დასავლეთის მკლავის ნაწილი, ჩვენთვის უცნობი იყო, თუმცა თავად მამოიწვის ამ შესახებ. იყო რაღაცა პროექტი, გარკვეული შეთანხმება, თუმცა საერთოდ ზოგადად, როდესაც არსებობს დამკვეთი, არსებობს შემსრულებელი მხარე, დამკვეთი, როგორც წესი, აკონტროლებს სამუშაოების მიმდინარეობას. ამ შემთხვევაში გამოვიდა, რომ საპატრიარქო რბილად, რო ვთქვათ, უგულისყუროდ მოექცა რასაკეთებდნენ მის შეკვეთის თვალსაზრისით და მხოლოდ გვიან აღმოაჩინა, მოდი ესე ვთქვათ, კონსტრუქცია იქ უკვე არსებობს რაღაც გარკვეული. დიახ, მოგახსენებთ ესე იგი. საქმე იმაშია, რომ საპატრიარქოს
ხოროთმოძღვრების ხელოვნების და რესტავრაციის ცენტრი, ცენტრმა კულტურის სამინისტროს, ცენტრთან არსებულმა საბჭომ, კულტურის სამინისტროსთან არსებულმა საბჭომ ერთობლივა შეეთანხმა პროექტი. კი ბატონო. ამ პროექტით ეს არის ბატონი მათ გარდაცვლილი ბანო გრემელაშვილის პროექტი, რომლის მიხედვითაც დაიწყო სამუშაოები. ამ პროექტზე სამუშაოები მაპატეთ. ეს პროექტი გულისხმობდა მთლიანი ტაძრის რეკონსტრუქციას და არა მარტო დასავლეთ ფრთის. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში დამუშავებული პროექტი. ამას წინ უძღოდა უამრავი შეხვედრა წლების მანძილზე. როგორც ჩვენთან საპატრიარქოში, ისე კულტურის სამინისტროში, ისე ერთობლივი განხილვები და საბოლოოდ შევჯერდით იმ ვარიანტზე, რომელიც შეითანხმა ორთავე საბჭომ ერთად. კი ბატონო. ამის შემდეგ დაიწყო სამუშაოები. რა თქმა უნდა, თვით ბატონი ვანო გრემელაშვილი პერიოდულად ჩამოდიოდა და ჩვენთან საბჭოზე აკეთებდა მოხსენებას. ანუ ესე იგი მიმდინარე სამუშაოთა რა სტადიაში ეს სამუშაო ანგარიშებს გვაბარებდა ესე თქვა. ცხადია ჩვენი წარმომადგენლები ჩადიოდნენ და აქ არაფერი პრობლემა არ იყო. პირიქით ჩვენგან მხარდაჭერილი იყო ეს პროექტი იმიტომაც რომ ბატონმა ვანომ ძალიან სერიოზული სამუშაო გასწია და ეს მდგომარეობის შემდგომში ბაგრატის ტაძრის გარშემო მოსახლეობას ჰქონდა გაზიდული უამრავი ქვები და დეტალები. ცოდია. ეზოებში და აი ამ მასალების ამაზე ხშირად არის საუბარი. ამ მასალების ესე იგი მოძიების 400-მდე ქვაზეა ლაპარაკი. შედეგად დადგინდა ძირითადი პარამეტრები, უცნობი მანამდე პარამეტრები ბაგრატის ტაძრისა. რამაც მისცა საშუალება ავტორს რომ სრულყოფილი პროექტი გაეკეთებინა. და ამდენად საბჭომ პირიქით ხარი დაუჭირა ამას. მამისა რომ ძალიან პროექტს დაუბრუნდებით, უბრალოდ ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს, იყო თუ არა კონტროლი ამ დასავლეთის ფრთაზე და რატომ მოხდა რომ საპატრიარქოს პატრიარქის ბრძანება დროში დაემთხვა იუნესკოს განცხადებას. ანუ ისეთი შტაბი ჭდება რჩება თითქოს საპატრიარქო მანამდე არ აქცევდა ტაძარს სათანადო ყურადღებას და რაღაც უკვე როდესაც თემა დაიძრა, მხოლოდ შემდეგ არავითარ კავშირში არ არის. კი ბატონო. ამ შემთხვევაში იუნესკოს თემა საპატრიარქოსთან, ჩვენს დამოკიდებულებასთან, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მივიღეთ ინფორმაცია, რომ იქ სხვა რამ ხდება. ანუ ის მიიღეთ ბოლო დღეების განმავლობაში ხოლმე და ხოლმე. რა თქმა უნდა, მაშინვე ჩვენ მეუფე დავითის ხელმძღვანელობით საბჭოს წარმომადგენლობა გაემგზავრა და მოვინახულა დადგილზე თუ იქ რა ხდებოდა და აღმოვაჩინეთ ის რომ დიდი სამუშაოა გაწეული. ესე იგი აღმოსავლეთის აფსიდი კონკრეტურად სამხრეთ ჩრდილოეთის მკლავები განსრულებულია გუმბათით და ეს არის შეთანხმებული პროექტით, მაგრამ დასავლეთის მკლავში სრულად სხვა სურათი დაგხვდა. როდესაც მოვიკითხეთ თუ რა ხდებოდა იქ, გაირკვა რომ ეს არის იტალიელი არქიტექტორის ანდრიანო ბრუნოს ნამუშევარი, მისი პროექტით ხორციელდება ის, რაც დღეს იკეთება, რომელიც ჩვენთან შეთანხმებულია. დასაგები, რა შეიძლება მთლიან პროექტს? მოდი მთლიან პროექტზე ვისაუბროთ, რომელიც შეთანხმებულია. ჩავთვალოთ, რომ დასავლეთის ფრთის პრობლემა ამ ეტაპზე მოგვარებულია, შეჩერებულია და თქვა, ნუ გაითვალისწინებს რესტავრატორი საპატრიარქო შენიშვნას, მოხსნის იმ კონსტრუქციებს და გააგრძელებს ისევ ძველი პროექტი. დაუშვოთ, რომ ეს ესე მოხდება. ალბათ ესეც მოხდება კიდევაც ამერდაც მოხდება. ამ შემთხვევაში დღევანდელ შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ ორმხრივი შეთანხმების გარეშე დასავლეთის მკლავის შემდგომი თქვა სამუშაოები არ გაგრძელდეს, რაც გვაძლევს იმეც, რომ კომისიების ცალცალკე სამუშაოები იქნება შეჯერებული, ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი იქნება მიღებული სამუშაოს დასაწყებად. თუმცა, როდესაც საუბარია მთლიანად პროექტზე, ხელოვნება ცოდნეები ძალიან კრიტიკულები არიან თუნდაც იმ პროექტის მიმართ, რომელიც შეთანხმებულია. თუ შეგიძლიათ მითხრათ, იყო თუ არა ეს პროექტი გარკვეულწილად შეთანხმებული თქვათ იგივე იუნესკოსთან? თავიდანვე იყო თუ არა საპატრიარქოს მიზანი, თქვათ ან კომისიების მიზანი, რომ წარმოედგინათ პროექტი, რომელსაც იუნესკო მიიღებდა? თუ ამ შემთხვევაში რაღაც სხვა მიზანი იყო?
ბატონი ვანოს კრემილაშვილის პროექტი არის წლების, შეიძლება ითქვას, აწლეულების მუხჩაოხრელის შრომის შედეგი. რა თქმა უნდა, იმ მასალის სიმრავლე, რომელიც იქვე მეზობლების, მაცხოვრებლების ეზოკარმიდან იქნა ამოღებული ჩუქურთმიანი ქვებიდან დეტალები ტაძრის ამოთვე ნაწილების, ეს რა თქმა უნდა სრულად სრული ვერსიით აღდგენის საშუალებას არ იძლევა, იმიტომ რომ მეტი წელი დაკარგული და განადგურებული. არც ვიცით როგორ გამოიყურებოდა ტაძარი, მაგრამ შეიძლება საშინდოთ. რესტავრაცია არის უაღრესად ლოგიკაზე დამყარებული მეცნიერება და მამაბესარიონმა შემთხვევით არ ახსენა. ამ 400 ერთეულ ფრაგმენტში აღმოჩნდა ისეთი დეტალები, ქვები, რომლებიც საკვანძო ადგილებს, რაც ტაძრის საერთო ზომის, მასშტაბის, სიგრძე-სიგანის დასადგენად იყო გამოსადეგი. საკმარის შეიძლება არ იყო, იმიტომ რომ აქ ვამბობთ, რომ ვთქვათ, სრულად ფრაგმენტები არ გვაძლევს საშუალებას, რომ მთლიანად აღვადგინოთ ეს გუმბათის ყელი, თუნდაც ძველი ქვებით. მაგრამ საკვანძო ადგილები გულისხმობს, რომ ამ ქვების აღმოჩენით და ამ პერიოდის დიდი ტაძრების მშენებლობის ანალოგიების გათვალისწინებით ურთიერთშეჯერებული ანაზომი, წერილობითი წყარო და იქ მოძიებული მასალა, რომელიც ფანქრით გაკეთებულ ნახაში მოიძებნა ამ ქვებისათვის ზუსტი ადგილი, მეტნაკლების სიზუსტით იძლევა საშუალებას, რომ წარმოვიდგინოთ, თუ როგორი იყო ბაგრატი სრულად თავისი გუმბათის გვირგვინით და რა პროპორცია იყო გუმბათს ქვედა ტანსა და სიგრძე სიგანეს შორის დამოკიდებული. მამისერე, ზუსტად გუმბათი ხდება ხოლმე ყველაზე მეტი კრიტიკის საგანი, იმიტომ რომ გუმბათის ფრაგმენტები არ იყო ესე შემორჩენილი. ცხადია, ფოტოები არ არსებობს ბაგრატის ტაძრის აშენების პერიოდში. ეს არ არის გასაკვირი, არც რაღაც ანაზომები არ არსებობს, რაც სრულყოფილ შტაბიჭდებას შექმნიდა, როგორი უნდა ყოფილიყო ეს ტაძარი. და სწორედ ეს იწვევს ხელოვნებათა ცოდნეებში თქვა კრიტიკის საბაბი, სწორედ ეს არის. გუმბათის აშენებამ შესაძლოა მთლიანად დაარღვიოს ტაძრის ავთენტურობა. ეთანხმებით ამ მოსაზრებას, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვაშენებთ ახალ ტაძარს პრაქტიკულად, ახალ ბაგრატს ვაშენებთ თუნდაც, მაგრამ არა იმ ბაგრატს, რომელიც აშენდა თავის დროს. ამ მოთხოვნასაც ჩენდობას ვითხოვ, ამ მოთხოვნასაც ვერ წაუყენებთ რესტავრატორსაც და შენებელსაც, იმიტომ რომ ნგრევის შედეგად ის ნაწილები, რაც უკვე არ აღდგება, იმიტომ რომ დაიკარგა და განადგურდა, უკვე თავისთავად ზედმიწევნითი სიზუსტით ახალი მშენებლობის მიმგვანებას იმ ძელზეთ გამორიცხავს. მაშინ იყო თუ არა საჭირო ამ ტაძრის აღდგენა, ეს მთლიანი სრული სახით? მე მესმის, რომ ეს ტაძარი სიმბოლოა, სიმბოლოები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია რელიგიის, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მეორეს რო არსებობს კულტურული ძეგლები, რომლებიც უფრო რაღაც სხვა კატეგორია არ არის, ეს მხოლოდ რელიგიური დანიშნულების შენობა, ხო? ამ შემთხვევაში ერთი რამ მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ. ამ მიდგომით, რომ ჩვენ წინაპარს ვფიქრავ, არც ცვეთი ცხოველი გვექნებოდა სრული, სადაც მსახურება სრულად მიმდინარეობს, არც ალავერდის ტაძარი გვექნებოდა სრული დღეს დამთავრებული, არც მეტეხის ტაძარი, რომელიც მრავალი ნგრევის შემდეგ აღდგა მხოლოდ იმიტომ, რომ ის უნდა ყოფილიყო ღვთის სახლი, გასრულებული ღვთისადმი სამადლობელი ლოცვის აღსავლენად. ამ მიდგომით მაშინ არაფერი თქვათ არ უნდა აღდგეს, რაც ინგრევა მის სანაცვლოდ ახალი უნდა აღშენოთ. ვფიქრობთ, რომ ბაგრატის ტაძრის აშენება აუცილებელი იყო და უწინესად მონტარესი ამისი მომხრე იყო თავიდანვე. ოღონდ აკლაპარაკი არის კარგად შესავლილის შემდეგ, ყველა ფაქტის დაფიქსირების შემდეგ, მშენებლობისთვის მეტნაკლების სრული მზადყოფნის შემდეგ ამ დიდი საშილიშებო საქმის დაწყება. თუმცა მიდგომები შეიცვალა, უბრალოდ როდესაც თქვა აღადგენდნენ სვეტი ცხოველს, აღადგენდნენ მეტეხს, მაშინ სხვანაირი სამყარო იყო ცოტა. ეხლა საუბარი არის იმაზე, რომ მოხდეს კონსერვაცია ესეთი ძეგლების, თუნდაც ნანგრევების გახდეს ეს არქეოლოგიური ძეგლი, რაღაც სხვა მიდგომა გაჩნდა უბრალოდ. მე ვფიქრობ, სამყარო დიდად არ შეიცვალა, როგორადაც ამოდიოდა მზე საუკუნეების უკან, ისევე ამოდის ახლაც მზე.
როგორადაც საჩვენ წინაპარი მერს განადიდებდა დღესაც იგივე ფორმით განადიდებთ აქ ერთი მთავარი მიდგომა არის გასათვალისწინებელი რომ სახლი ღვთისა ხოლოდ ღვთისადმი სამადლებლად უნდა ექნეს გამოყენებული ის როგორც კულტურული მემკვიდრეობა ხდება მას შემდეგ როდესაც იქ მორწმუნე ერის მრევლის მოთხოვნილება ამ მიმართულებით სრულად იქნება დაკმაყოფილებული ისევე როგორც სოფლიოში არსებობს სხვა მრავალი კულტურის თქვა ძეგლი მოზაიკა კედლის ხატრობა ხაცერა რომელიც თავდაპირველად შეიქმნა ღვთისადმი მიძღვნილი არის ეს ყველაფერი მის წინაშე ხატების და კედლის ხატრობის წინაშე და ტაძრებში ადამიანები ლოცულობენ და როგორც მაღალი ღირებულება ამის შემდეგ შეიძინა ამ კულტურულ მემკვიდრეობამ ესეთი ფაქტი უამრავი არსებობს მთელს სოფლიოში სამართლადიდებელში კონკრეტულად ათონის მთა სინასმინდა ეკატერინეს მონასტერი თვით იერუსალიმის სიწმინდეების სიძველეები ეს მიდგომა რა თქმა უნდა სწორია იმიტომ რომ მიემართება ღმერთს ადამიანის სამადლობელი სიტყვა ამიტომ ჩვენი მადლობა ღვთისადმი მიძღვნილი ხოლო და ხოლოდ გასრულებულ დასრულებულ ღვთისახლებში შეიძლება თუ ნანგრევია რა თქმა უნდა იქაც შეიძლება წიროთ მაგალითად დღეს საქართველოში დღეს საქართველოში ბევრი ტაძარი არის რომელიც არის დანგრეული, მაგრამ მრევლი მოძღვრებთან ერთად მიდიან და იქ ევედრებიან ღმერთს. მაგრამ სრული აი ესეთი ჰარმონიული მსახურებისათვის. მაგრამ კარგავს, მე უფრო იკარგება. სპეციალისტები ამბობენ, რომ იკარგება რაღაცა ამით. მართალია აღდგება. მართალია იქნება სახლებთვისა შიმით გამოიმართება წირვალოცვა, იქნება ეს რიტუალები, ყველაფერი, მაგრამ კარგავთ ჩვენს ისტორიას, აი ეს არის ამბობენ. იკარგება ისტორია, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ მივიღებთ მართალია დიდს, ლამას, მნიშვნელოვანს. მაგრამ 21 საუკუნის ტაძარს ნაცვლად 10 საუკუნის მართალია ნანგრევებისა, მაგრამ მაინც 10 საუკუნის. ანუ ესეც ხო არის, ესეთი რთული ასაწონია რა უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ვფიქრობ, რომ რთული ასაწონი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვკარგავთ. სპეციალისტებში მიღებული არის აზრი, რომ თქვათ დანგრეული ტაძრების ან კულტურული მემკვიდრეობის სრულფასოვანი დაცვა შესაძლებელია მათი სრულად აღდგენის შემთხვევაში. იმიტომ რომ კონსერვაციის ფენა, რომელიც განიცდის ზემოქმედებას, გარემო პირობების, თოვლი, წვიმა, ყინვა, მზე, ქარი, ეს რა თქმა უნდა პერიოდულად ხდება, ამისი ნამდვილად დაზიანება და გაფუჭება. არსად სოფლიოში თქვათ რეალციის ქვეშ არ არის ეს კულტურული მემკვიდრეობა დატოვებული, თქვათ თუ მოზაიკა, თუ კედლის ხატრობა, იმიტომ რომ ზისხივი და წვიმა, თოვლი, ქარი მასზე გავლენა სახდეს. რომ მოხდეს ამისი სრულად გადარჩენა, დაუკარგავად, ამისთვის სპეციალისტები თანხმდებიან, რომ ყველაზე კარგი ფორმა არის მათი სრული აღდგენა და ამ აღდგენილ ახალ ტაძარში, პირობითად ახალ ტაძარში, შენარჩუნებული იქნება სრულფასოვანი დიზელი ნაწილები, რომელიც ნამდვილად ისტორია არის, ჩვენი წარსული არის და ამას მოხდელობა სჭირდება. როცა ამას ვლაპარაკოთ, ვგულისხმობთ უაღრესად ფრთხილ სოდნით ფაქის დამოკიდებულებას სიძველესთან, რაც გარანტი უნდა გახდეს თუ ის ახალ ტაძრის ახალ სხეულში აღმოჩნდება, იქნება დაცული სრულად. სხვა მხრივ, თუ კი ასაწონ დავდებთ ორ შეუთავსებელ მოთხოვნას, რა თქმა უნდა, ვერც ერთ საწონი და ვერც მეორეს. ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ საპატრიარქოსთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია ტაძრის აღდგენა, ვიდრე მისი იუნესკოს სიაში ყოფნა, თქვა თუნდაც. ესე მკვეთრად შეიძლება საპატრიარქომ არ დააყენოს ეს საკითხი და რატო? ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია მოვითხოვოთ მხოლოდ რომ შეიქმნას ის ბუნებრივი გარემო სრულფასოვანი მსახურებისათვის. თუ ეს ჩვენი მოთხოვნა სახელმწიფოს ახალშობა დაგვიანებული ხო არის, როდესაც რესტავრაცია ხო არ ჯობდა ასეთი მოთხოვნის დაყენება, თქვა მოხდარიყო მანამ, სანამ დაიწყებოდა სარესტავრაციო სამუშაოები. ვფიქრობ, რომ როდესაც სახელმწიფო და ეკლესია პრობლემები არის მაინც. მე მგონი, რადგან სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ბაგრატის ტაძრის სრული რესტავრაციის იდეის დასაწყის ეტაპზე მოხდა შეთანხმება და ორივე მხარეს შეთანხმდა, რომ ეს უნდა იყოს სრულად აღდგენილი. იმიტომ რომ იუნესკომაც, როცა თავისი დაცვის ქვეშ მიიღო ბაგრატის ტაძრის ნანგრევი, ისიც ნაწილობრივ იყო რესტავრირებული. დღეს ზუსტად დღევანდელ შეხვედრაზე ბატონ ნიკო ვაჩეიშვილი ამბობდა, რომ
დღევანდელი მეცნიერების ხელოვნებაცოდნეების და რესტავრატორების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ნომინანტი იუნესკოს აი მსოფლიო მემკვიდრეობის დაცვის სიაში, ნომინანტი, ანუ ბაგრატის ტაძარი კონკრეტულად, ამ ახალი მიდგომით, ანუ სრული რესტავრაციით, გამდიდრდა იმ ახალი აუცილებელი მოთხოვნაპირობებით, რომელიც ძველად წარდგენილ ბაგრატის ტაძარს. ნიკოლაი ჩეიშულს მაინც ენდობით, მიუხედავად იმისა, რომ პროექტი გადააკეთა და სხვა რაღაცას აშენებს. არა, ჩვენ ვამბობთ იმას, რაც ბატონმა ნიკამ თქვა და ჩვენთვის მისაღებია, რომ კონკრეტულად სხვა ახალი ნომინაციებით გამდიდრდა და ეს იუნესკო სპეციალისტებს უნდა შეემჩნიათ, რადგანაც უფრო მოსაწონია ბევრი მახასიათებლით წარდგენილი ძეგლის დაცვა, ვინმე იმ ნაკლულით, რომლითაც თავდაპირველად იყო წარდგენილი. თუმცა ის ბაგრატის ტაძარიც ასევე რესტავრირებული იყო და თუ ავთენტურობა და არაავთენტურობაზე მიდგება ლაპარაკი, მაშინ ის კოლონები, გუმბათქვეშა სვეტები, რომლებიც სანახევროდ იყო აღდგენილი, არ გადმოცემდა მის პირვანდელ მდგომარეობას. თუმცა ეხა ეს უკვე რთული გასაზომია 99 წელს, მიუხედავად ამ რესტავრაციისა, იუნესკომ მაინც მიიღო ბაგრატის შესაბამისად ის ფორმა მათთვის, როგორც ჩანს, უფრო მისაღები იყო, ვიდრე დღევანდელი ფორმა. ძალიან დიდი მადლობა მომგზავნებისთვის, ძალიან დიდი მადლობა საპატრიარქოს ოფიციალური პოზიციის ჩვენთვის მოწოდებისთვის, საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების, ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელი აბა ალავერდელი მიტროპოლიტი დავითი და დეკანოზი ეს არის იყვნენ ჩვენი სტუმრები. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის.